მოგესალმებით მეგობრებო, აი ესეთი სიბნელიდან, არ ვიცი რატო გადავწყვიტე, მაგრამ ესეთი სიბნელიდან მინდოდა რომ გადამეღო ვიდეო, დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი არის AIC00, CS:GO სკინზე ვართ. აი აქ უნდა ჩაწეროთ 00 და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 10% ზემოდან და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს საიტზე გათამაშება, სადაც შეგიძლიათ აი ესეთი ორი ძალიან მაგარი სკინი მოიგოთ, Factory New 400 დოლარიანი და 800 დოლარიანი. იმედია მალე გათამაშდება, უბრალოდ დეპოზიტია საჭირო, 3 დოლარი მინიმალური დეპოზიტია და 3 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, შეიძლება ესეთი ორი სკინი მოიგოთ. ხო, წარმატებას გისურვებთ ყველას, ასევე შემიძლია გითხრათ პირად სვაპზე ორი სიტყვით, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, გააქეშოთ, რავი, შეიძინოთ სკინები და ტრეიდზე გვაქვს 35%-იანი პრომოკოდი, ბონუსი პრომოკოდზე 00. კაი. აი ეხლა უკვე მინდა გავაკეთო case battle-ი, სადაც ვიზავ ესეთ რაღაცას. ეხლა ნახეთ. მინდა რომ წავაგო სამი სამზე ბოტებთან, რა თქმა უნდა, და ჩავდებ ისეთ კეისებს, რომელიც არის შედარებით ძვირიანი. აი მაგალითად, 21-იანი სადაა? Death case-ი, weapon case 2 მაგალითად, ეს რაღაც ახალი კეისია. ესეც. S S S S S 100 დოლარამდე რა რაღაც S და S. რამდენი კეისია? 467 დოლარის 10 კეისებს მივცემთ. ეს ყველაფერი ჩვენ გვინდა private-ზე. არის, აი იყოს ესე თუნდაც. всё, ხო? უნდა წავაგო სამ კაცში. დავაი. კაი, ეს იყოს პირველი და ეს იყოს მეორე. უნდა წავაგოთ. აა. ყველა ძვირიანი ჩვენ დაგვიგდო. კაი, ისეთ კეისებია, რომ წესი და რიგით რაღაცები უნდა გაისროლოთ. ჩვენთან არა, ოღონდ იქით გაისროლენ, ამ ორთან გაისროლენ. ვაფშე ბოლოზე უნდა გავიდე სამ კაცში. აი ესე თუ გააგზავნე, რა ვიცი. უკვე ძალიან ვიგებ ხალხო. მეორეზე ვარ ეხა. რაღაცა დაუგდე იმას ეხა ბოლოში, აბა მიდი. რაღაცა დაუგდექთ, ხო? კარგი. მეორეზე გავედი, წავაგე. კაი, არა უშავს. სხვა დროს გაგვიმართლებს. ეხა მინდა გავხსნა სამი ცალი დანის კეისი, ან ორი. არა, სამი არ მინდა, ორ ცალს გავხსნი. აი ამას გავხსნი ორ ცალს ჯერ. რაღაცა იქ დააგდოს ერთხელ მაინც ამან. რა ღირს ეს free hand-ი? რა ხდება ძმა, რა შუქი მიდის? ეს წამით ხალხო, ესე ვქნათ. კაი, რადგან ეს ორი ცალი გავხსნით, ესეც უნდა გავხსნათ ორი ცალი. და რადგან ეს ორი ცალი გავხსენით, რას ვხსნით ხალხო, ორ ცალს კიდე ვუყურეთ ეხლა? ჩემ საყვარელ კეისს. აი ამას. კარგი, რადგან ყველაფერი ეს მიდის, ჩვენ აქ უნდა გავხსნათ ჯუსტერი. არ ვარგა, არ ვარგა, არ ვარგა, არ ვარგა, არ ვარგა. აბა დააგდე ერთხელ. ვა, ეს რაღაცა ძალიან არაფერს არ აგდებს, ეგრე? მშვენიერი. კარგი ხარ. ეხა მინდა M4-ის კეისი, რომელიც გახლავთ აი აქ, ეს სამი ცალი. ეს ჯესტას ბევრი ხო? აი ესე მინდა ეს. მშვენიერი, მშვენიერი, მშვენიერი. მიდი ერთხელაც გაისროლე რამე შენ. რაღაცა შეგიძლია მე მგონი, არ გვინდა ეს იაფია. ერთი ძვირიანი დააგდე რამე. აბა რა დააგდო? არაფერი არ დააგდო.. ის ძვირიანი ჩვენ რო ვიცით დააგდე რა ერთი რაღაცა ხო შეიძლება რომ გაგივარდეს. კაი, ბოლოს ხსნი ამის მერე всё. კაი. ნუ რაღაცები მაინც დავაგდეთ. კარგი, მოდი აბა მისტერი ქეიში რას გვაძლევს? არ გვინდა. ლორენცო ორი წუთი მოსადი გაგიშვებ. აბა ეს ჯესტერზე რა არის? მოდი აქ. ეს რა არის? მშვენიერია. კაი, ლუნარი, ორი ცალი. ცუდია. არ მომეწონა. ბიჭო, რაღაცა მინდა ჯესტერზე ჩვეულებრივი ქეისის გახსნა რა. სად არის ეგ ჩვეულებრივი ქეისები? აი მაგალითად, აი ეს ნიუა თან ჯესტერზე სამი ცალი ღირს 162 დოლარი. აქ რები გვიდევს ახლა ჩვენ? იდეალური. ერთხელ ერთ შანსს მივცემ კიდე. გადადი, ეს ძვირი ღირს. გაგიშვებ ორ წამოცადი. ეს კაია. კაი, ერთ შანსიც ხო არ მივცეთ, არა, ეს აღარ მინდა. ერთ წამი გავუშვებ ლორენცოს. ეს ჯესტერზე რა ღირს? იგივე ღირს მამეტ. სწრაფს გავხსნი ერთ წამი, აქ რადოს პროცესში შევხე. დავაი. ერთიც? კაი, არ აგდებს ეს არაფერს ჯესტერზე. 620 დოლარი დაგვიშავა. 620 დოლარად ეხლა მე ჯერ გავხსნი ჩემ არა, ეს შემეშალა კაცო, აქ რა მინდა. ეს მინდა სამი ცალი. ეს ყველაზე იაფი ინდოს ხო აქ? 80-იანი იქნება, რომც დააგდოს. კაი, და რა გავხსნათ კიდე ხა? ჰა, ჯანდაბას, მოდი, ჰა. ხო აღარ გვაქვს? ორ ცალ ხო გავხსნით. ნიჩივო. სულ არაფერს. ესენი ჯობია. კაი, ეს არ გაგვიხსნია და ამით დავამთავროთ. ეს რა ღირს? ძვირი არა. ეხლა ჩვენ შევდივართ აქ, ვწერთ აქ 401 1 1 7 დოლარი. ღორო დამპალო. კეის ბატლში გვაქვს 6300 პოინტი და ვყიდულობთ ამას. მერე გადავდივართ upgrade-ში, გადავდივართ ბოლო გვერდზე და ვდებთ ყველაფერს, რა თქმა უნდა. მერე აქეთ გადავდივართ და ამებსაც ვუთითებთ, ესე და 5x მარჯვნივ. ხედავ? ვაფშე ფული ამდენი გვაქვს. 2100 დოლარი გვაქვს. ცოტა უკან წამოვედით, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია, ხალხო. ვიცი რომ ჩვენ შეგვიძლია. აჰა. რამდენი დოლარია ეს? 184. კაი, 253. 2x. მარცხნივ. ესეც დავარდა წესით, ხო? არ გადახვალ. მშვენიერია. შემდეგ იქნება ეს 1.5x მარჯვნივ. კაი, ეხა, კაი. ნახე სად გადავიდა. ნიჩივო. კაი, მოდი ეს გავტესტოთ პროსტა მარჯვნივ. მარცხნივ დავაგდო ისევ. გასაგებია. ეხლა რამდენი გვაქვს ჩვენ? ეს არის 1800 დოლარი. 2x ხო არის 4000. მოდი, ყველაზე კაი რა არის, ავარჩიოთ ეგ. აი, მაგალითად ეს. არა, მოიცადე. არც ესეც. Factory new. აი, მაგალითად ეს კალაშნიკოვი, 37%, მარჯვენა მხარე. მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა დააგდოს. იდეალური ხო იქნება? გაჩერდი. ხო, არა. სად გადავიდა? კაროჩე რა. აი ეს დავაგდო უნდა, ხო? 10x-ში ამას აგდებს და იმას არ მიგდებს. ეგ არა. წავედი. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ აუცილებლად. პრომოკოდი აი აქ უნდა ჩაწეროთ ზერონო. ვისაც გინდათ რომ ჩემი პრომოკოდი გამოიყენოთ, დაგერცხებათ 10% ზემოდან და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც აი ესეთი ორი სკინი გვაქვს, ამასაც მალე ცეცხლი წაიკიდება, $3 მინიმალური დეპოზიტი. ვინც დაადეპოზიტებს 3 დოლარს, მიიღებთ აი ამ სკინის გათამაშები, აი ამ ორი სკინის გათამაშებაში მონაწილეობას. გისურვებთ წარმატებებს და მომდევნო ვიდეომდე. პაკა.